ამ ვიდეოში კარგად ჩანს თუ რა რთულია 17 მოსწავლესთან ერთად რაღაცის გაკეთება. ეს არის დიდ დასვენებაზე გადაღებული კადრები, როდესაც ჩვენ სერტიფიკატით გვინდოდა საერთო ფოტოს გადაღება. უმრავლესობა მალევე მოვიდა, როგორც კი ზარი დაირეკა კლასში იყვნენ, მაგრამ ხან მე-12 კლასელებს ვეძახდით, ხან უკვე მოსული მოსწავლე გადიოდა და მერე ველოდებოდით, როდის დაბრუნდებოდა. მერე როცა მე-12 კლასელები ჩამოვიდნენ, გადავწყვიტეთ, რომ გადაგვეღო მარტო გოგოებს ფოტო და აი ეხლა მალე შემოვა ნანო. გოგოების ფოტოც გადავიღეთ და მერე უკვე ბიჭებსაც დავუძახეთ, სულ 6 ბიჭი გვყავს და 11 გოგო მონაწილე იყო ამ პროექტში და აი როგორც იქნა, ხედავთ, რომ თითქმის 10 წუთი მთელი დიდი დასვენება მოვანდომეთ ერთი ფოტოს გადაღებას. ახლა წარმოიდგინეთ ქალაქის თითოეულ ნაწილს რა დრო დასჭირდა.